ახლა კი რა თქმა უნდა პირდაპირ ჩართვა დიდი ბრიტანეთიდან რომელიც დღეს მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრშია დღესდღეობით ზორში პრინცმა ჰარიმ და მსახიობმა მეგან მარკლმა ჯვარი დაიწერეს სამეფო ტახტის რიგით მეექვსე მემკვიდრემ და ამერიკელმა მსახიობმა ჯერ ერთგულების ფიცი დადეს შემდეგ კი საქორწინო ბეჭდები გაცვალეს ბოლოს იყო სერნობა ეტლით და დასაკვირველია კოცნა ფიცი გაბაიცვა დედოფალს ვინესრებოდა საზეიმო ცერემონიალს და რა მნიშვნელოვანი დეტალები შენიშნეს ჟურნალისტებმა მსოფლიოს სამყვანი არხების გვერდით იყო რა თქმა უნდა რუსთავი ორი ახლა ელენე ფირცხალაიშვილი შემოგვერდება დიდი ბრიტანეთიდან და სამეფო ქორწილის მთავარ დეტალებზე მოგუყვება დღევანდელი დღის გაანალიზებას გლობალური მედია სავარაუდოდ თვეებს მოანდომებს. პირველადი შეფასებით კი სამეფო ქორწილი ზუსტად ისეთი იყო, როგორცაც ჩვენ ყველა ველოდით. ჟივენშის მიერ შეკერილი ელეგანტური და სადა კაბით და ასევე დედოფალი მერის გვირგვინით მეგან მარკელი ნამდვილად გავდა დღეს ზღაპრის გმირს. თუმცა დღევანდელი სამეფო ქორწილი ზღაპრის სიუჟეტს კიდევ ბევრი სხვა მიზეზით მოგაგონებდათ, თუ რატომ ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყო. Meghan Markle Windsor-ის სასახლეში სამეფო როლს-როისითა და მხოლოდ ხელის მომკიდაების თანხლებით მივიდა. 36 წლის ამერიკელ მსახიობს ცხოვრების ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს დღეს ჟივანშის მოდის სახლის მთავარი დიზაინერის კლერ უეით კელერის მიერ შექმნილი კაბა ეცვა. გრძელმკლავიან ელეგანტურ კაბას შეხამებული ჰქონდა 5-მეტრიანი ფატა, რომელზეც სიმბოლურად თანამეგობრობის წევრი 53 ქვეყნისთვის დამახასიათებელი ყვავილები იყო ამოქარგული. პრინც ჰარის რჩეულს დედოფლის მიერ მიცემული ბრილიანტებით გაფორმებული დიადემაც ამშვენებდა. Meghan Markle სულ 10 ხელის მომკიდე ხავდა, რომელთა ასაკიც 8 წელს არ აღემატებოდა. დამხმარეებს შორის იყვნენ კემბრიჯის ჰერცოგისა და მისი მეუღლის უფროსი შვილებიც, პრინცი ჯორჯი და პრინცესა შარლოტი. პატერძავს უინზორის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში პრინცი ჩარლზი დახვდა. საკურთხეველთან კი საცოლეს პრინცი ჰარი ბრიტანეთის არმიის კავალერიის შავ მუნდირში გამოწყობილი ელოდებოდა. I Harry take you Meghan to be my wife to be my wife სამეფო წვილმა ქორწინების აღთქმა 600 საპატიო სტუმრის თანდასწრებით დადო. მსოფლიო მედიის ყურადღება მიიქცია იმპაქტმა, რომ ერთგულების ფიცის ტექსტში მორჩილების პირობა არ ყოფილა. სამეფო ტრადიცია დაარღვია პრინცმა ჰარიმაც, რომელმაც საქორწინო ბეჭდის ტარების გადაწყვეტილება მიიღო. ბეჭდების გაცვლის შემდეგ კენტერბერის არქიეპისკოპოსმა პრინცი ჰარი და მეგან მარკლი ცოლქმრად ოფიციალურად გამოაცხადა. I therefore proclaim that they are husband and wife. Stand by me, so darling, darling, stand by me. ჟურისტების ცერემონიის დროს სამეფო გუნდმა ცნობილი დირიჟორის კარენ გიბსონის ხელმძღვანელობით ბენ კინგის ცნობილი ჰიტი შეასრულა. მედიის შეფასებით ეს იყო ერთ-ერთი ელემენტი, რომელიც პრინც ჰარისა და მეგან მარკლის შეუღლებას ტრადიციული სამეფო ქორწილებისგან განასხვავებდა. Stand by me. სამეფო ოჯახის მილიონობით თაყვანისმცემელმა ახლად დაქორწინებული წყვილის პირველი კოცნა ჯურისტერის ცერემონიის დასრულების შემდეგ იხილა. პრინცმა ჰარიმ და მეგან მარკლმა ერთმანეთს ტაძრის კიბეებზე აკოცეს, რასაც ეზოში შეკრებილების ოვაციები მოჰყვა. ამის შემდეგ წყვილმა უინძორის ისტორიულ ქუჩებში ღია ეტლით გაისეირნა და ბრიტანეთში ჩასულ ათასობით თაყვანისმცემლას მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. ჟურისტერაზე მიწვეულ 600 სტუმარს შორის არ ყოფილან პოლიტიკოსები, თუმცა იყო უამრავი ვარსკვლავი. მათ შორის დევიდ და ვიქტორია ბექჰემები, ჯორჯ და ამალ კლუნები, ელტონ ჯონი, ოპრა უინფრი და სერენა უილიამსი. ცერემონიას დაესწრო პრინც ჰარის ორი ყოფილი მეგობარი გოგოც. სტუმრებს დედოფალმა ელისაბედმა სპეციალურ მიღებაზე უმასპინძლა. პრინცი ჰარი და მეგან მარკლი დაუჯახებას უახლოესი მეგობრების გარემოცვაში დღის ბოლოს კიდევ ერთხელ აღნიშნავენ. პრინც ჩარლზის მიერ ორგანიზებულ წვეულებას 200 ადამიანი დაესწრება. ქორწილი დასრულებულია, მეგან მარკელი ახლა უკვე სამეფო ოჯახის წევრია. ამიტომ დღეიდან ყველაზე საინტერესო ხდება ის საკითხი, თუ როგორ გამოიყენებს ფემინისტი და ადამიანის უფლებათა აქტივისტი მეგან მარკელი იმ წარმოუდგენლად დიდ რესურსს, რასაც ბრიტანული სამეფო ოჯახის წევრობა ქვია. ესელენე ფირცხალაიშვილი იყო დიდი ბრიტანეთიდან.